ორ ამადლია ახლა. რაიაფათი ყიდო, ყველაფერი მაღაზიას $100 უღიდე, დაჟე სვეჩევიც შევიძა $100-ში. აჰა. რაიაფათი ყიდო, ვე. სამაჯეროდ გამოცვლა უძდებ 6000. გამოცვლა 6000 არა, ვარა. ადორ თუ შეეკნა, იგი მეთქი შენა. იგი მერტმაკნას, ახლა პრაგლადგა დევინახოთ დამწვარი. თორა პრაგლად. სხვა რა უნდა იყოს? პრაგლადგა, თუ არ ნახეთ დამწვარი, გალოგვარი გახეთქი. სადაც ძაანა, თქვენაცხელი. ეგე. ანუ ეს პამპი რო გაუფუჭდა მაგიტორ. ძალიან გააცხელა, ვერ გეიგო. როჩე და გალოგვა გახეთქილი სადაც. მაგის ძებნა სისულელია. ამას ექნება ასე რაღაცა მეტკა. კი. და ეს ადგილი მოვა დადგება ამასთან. ამის მეტკაზე, ხო? ხო. სადაც ეს იქნება. ხო, ამასთან დადგება და ამასთან დადგება, კიდე. რაღაცა მანიშნებელი იქნება და ქვევით იქნება ვალზე, კიდე მაგნაი. რა სპეციალური იარაღი ჭირდება აქ? ვერ ვაცოთ ისე და რა ვქნა, ვიტყარი, იყოს დაშლილი. $200 თუ უწყვიტავს, რაღაც იყოს დაშლილი, მაგის დედაცად. არა კაცო, მახმო თქვა ჩემზე იყოს. ის რაცა ეს წვრილთავიანი, რაცა აძრობს მაგ ბოლტებს. ამ ბოლტების დაშლას უნდებით ერთი რამდენი ხანი 9 საათი, ხო? ამის მოხსნა ვიგე. მეტი. რა საათ რა ზრო? და რამდენია? ტიპსო, გაუგურე, აბორს გავაკეთებ ჯოვლები. აგერება, ხო, ხედავ? თავისუფალი ამორო? კი. ვადაგუობა. Საგვიშლის ვიჟე ხარ. არა. არა. რა? არა გეუნები. გეუნები ახანა რაცა გვაქვს. ახანა რაცა გვაქვს, ბიჭო გამჭიმი არ ქონდეს ამას. ნახე, ახანა ჩანათე? ეჟე. აქ. სადა გამჭიმი? ეგ საიდან გამოცა ხო ითქშა. ამ ბოლტები და ეგ იყო გამჭიმი? ასე გამოდის. 10-იანი ერთი, 10 ეგ. ბიჭოს. ეგ სენსორი იყო, მანდ ერთი და 10-იანი გალოგა ბიჭო. შეცდით. ახლა მეკრატუარი, მოინახე შენ დაუ.
იგი შაფერი იქეცვა და იგი ხა იგი. მე ხარ დავიდო დიმას ბორკა ხო არ გამომწეროთ. უბის ბორკა რა მოჩი. თავის გამჭიმი და ყველაფერი. ო, ცეფით და ყველაფერი. არა, დიმა მოხარი არ გადაიში. აიცა. Короче, ეგ უნდა შევიდეს, ეგ ამენდება. და დაიკავებს. მარა. ეგი მითხარ შენ. შენ უყურე. კაი, ამას გევიგე, მაგრამ ამას ოთიქს თქვენ შეგინით. თვითონ ხო არ გახსნის? აქედა? არა, ესეთი რომ მიაწვება ხო არ გახსნის? სერას. არა და ფაქტია გრიშაში. კაი, გიან გევიგე. პრინციპს. იყო თუ არა მოსაძრობი? კონდიციონერი? არაო. არაო, მელა მატყუ არა. აგერ არის ყველაფერი. ახლა ვაღენებთ შტირს. ან ბოლტს. და გამჭიმი რო არა გვაქვს ხა ეს ცეფი წამოყვება? მაგი იდრიალი, ჩავლევრო ცეფი. წაღვევა ეგ პროსტა გაჭიმავს, ვერე? ო, არ გადმოხდეს ცეფი თუ არა. ახლა ისე ვადრებ. კარგი, თვითონ ამას. მაგას ახლა დავიწყებ ტრიალს და რაცხას გვაჩვენებს. ხვევით, ზევით, რა ხდება? ერთი გაწმინდა ეს თავი. ორა და დიმას და ურეგავთ გამოგვიზამს. ასე ვიგავთ ამას ხელით. აი ერთი აქ არის. ჰა? ერთი აგერ არის. შეხედა? ამას ხედავ? აი მე მაგი აცილებულია და. ბიჭო, ეს არის თუ არა? ეგ. ხო, მაგრამ შენ ცეფის ყვითელს გაანებე თავი. ბიჭო, წესით მაშინ მაგი ქვევით უნდა დაედაროს. საცხა უნდა დაედაროს, მაგი დგებულო, ხო გასწია? შენ ამას ნასოსაც ცეფი ქონია, ხვერთ? ურე? ზეთის ნასოსი ქვემოთაა, ხო, კარტერში? მოდი მარკერით მოვნიშნოთ რომ შევხედოთ ზუსტად შავი ადვილი იქ. ჯერ დევიწყოთ, მაგრამ ხელი დაიკავე, ახ შენ მაგი და დევიწყოთ, რეალი რას გვეტყვის, ეგ და სად მივა? რაცად ეს შავი ვიცოდე რომ აქ არის, იმიტომ რომ ადვილად შევხედავ. დანარჩენი კიდე რა არის, აბა? ერთი მეტკა უნდა იყოს, კიდე ემაგი ახ სად მივა ერთ კრუგზე, მე მეორე კრუგზე სად მივა, მაგი უნდა ვნახოთ. აი, ქვემოთ სად არის, ახ ხედავ რამე ეს? იქ. ჯერ როგორ ხედავ მაგას გეუბნები, ეგ რა დირგა. კარგი, მოიცეთ, დავიჭერ ხელით და მერე მივყვეთ. Короче, დირგა, სენსორი, ხლის დაჭიკი. ასე იგავე. დევიწყოთ, короче, ტრიალი და რაღაცაში უნდა დავადა. აუ მოიცა ეს გადაგმიხტა მირო. რა გადა? ეს ხტება ძმაო. ეს ზედა აგერ. როდო? მოიცა ერთით გაჭერდი. მოცადე. ეს შეუშვა ერთითი. აი ეს გადამიხტა აქ. ამას გაჭიმო. გაჭიმოა, დაფერ გაჭიმო, ვერ გაჭიმავდა. არა, აი ეს მიტო ვამბობ რომ ეს რომ მაგრად იყოს დაკავებული. აი ხედავ რა ხდება. ეს მაიგოს არა, ისევ აგერო. არ იყო რა? კი, ისევ აგერო. მაშინ ეს მოიცა, კარგად უნდა მოვჭიმო ასე, მაგრამ ხელით ასე ვერ ვერევი. მიდი აბა. ბიჭო, ნახოთ ინტერნეტში მედგები. ამას მაშინ მეორე იგიცა, აგე, კიდე. ვაი, რომელზე უნდა დააგან, მაგ რა ფერი აგე. ეს არის 90 გრადუსით. კიდე აქ სადმე თუ არა? არა. მეტი ეს ერა არის, ეს რა არის? აი, აგერ ეს წერტილი რა არის კიდე. ხედავ, არა, ესაა, ბიჭო, მეტკა მაგას გაანებ თავ. რომელი? აი, ეს წერტილია, ეს წერტილი. დააკვირდი. აი, მაგ წერტილი თუ ეს წერტილი ამას ხო არ უნდა უყურებდეს, მოიცეცით. ემაგი და ეგ ასე უნდა გასწორდეს, ასე უნდა უყურებდეს ერთმანეთს.
რაღაც კაი მოიცეცეთ ეს გავთიშე.